გამარჯობათ ხალხო, დელის 7 საათია, უცბად გადავწყვიტეთ, რომ გადაგვეღო ვიდეო, CS:GO skin-ზე ვართ და განახებთ ეხა გასათამაშებლებს. ტრაკის თამაში გვაქვს Nomad Knife-ზე, Marble Fade-ი, რომელსაც ერთი ცეცხლი აქვს, ოთხიან შენატანზე, რვიან შენატანზე 759-იანი დოპლერ რუბი პარაკორდი პიზდეციდანაა ეს. სამიან შენატანზე fuel ინჟექტორი AK47. ძალიან ლამაზი AK არის და 800 თუ შეიტან სიტყვას, ნუ რა თქმა უნდა, ჩემი პრომოკოდი უნდა გამოიყენოთ აქებსტარ, ისე ვერ ჩაერთვებით გათამაშებაში. აგერ ჟორჟიკამ ძმა გაწია ყველაფერი. ხო და 800 თუ შეიტანთ სიტყვაზე, რომელიც 8-ზე ნაკლები ღირს, ავტომატურად იმათშიც ერთვებით გათამაშებაში. ასე რომ იცოდეთ. წავით მე და თოკა ვართ და პირველს მე გავხსნი და მერე თოკა მეტყვის რამდენიანი უნდა და გავუხსნი. ის მე მგონი კაი იყო, ხო? კი. თოკა მითხარი, რომელი გინდა შენ უბრალოდ მითხარი. დიდად ესენი არ ვიცი, მაგრამ მითხარი, აი ლაქშერებში მითხარი რა, ნუ ისე გაგიხსნ. ლაქშერებში. აი ეს ლურჯი რო იყოს მაშინ. ეს? ეს რა, ხო. აჰა. აუ, რა შვებ? ხოპ. ვაიმე, გადადი. რამდენია? ნუ წავა რა. იმედია ამოიღო? არა ბიჭო, რა ამოიღო. აა, მოდი მე კაი, აღარ მინდა. გავხსნი ამას. აუ, ეს რატო გავხსნი? არ ვიცი, მაგრამ ამერია. ემერია. რა ღირს? ძალიან ცუდი. არ გვინდა. რადიაცია. ო, ეს ძალიან მაგარი кейსი. ხუთზე და მარცხენა. წადი შენი დედა ცოტა რა დავისამიცალე. მიდი ბიჭო. აბა ეს რა ღირს ბრონზ. თათმანი. ნუ არაფერი ვაფშე. აი 5x და ისევ მარცხენა. სავალ ძმო, რა ვიცი. ჯერ ერთიც კი არ გაჩერებულა იმ კიდეებზე. კაი, რომელი გინდა თოკა? აი აქედან რასაც უყურებ ეხა. კაი, ზევით თეთრი იყოს, აი ეს ფრთები რო აქვს, იქნებ გამოისხას. როგორი ანგელოზურია დები. ოპა, დავარდა. მიდი, მიდი, მიდი. დოპლერ საფირი. მიდი, მიდი, გენაცვალე რა. ორ ნახევარი თემაა დავაი, მოდი ერთიც შევაზიზინოთ. ეგრე აღარ გინდოდა, მაგრამ ეს პიზდეცია, ხო? კი. ერთიც. ლორი, ნორმალნა. დიდი არაფერი არ იქნება. 10x გავუშვათ მოდი. მარცხნივ. ვაიმე მარჯვნივ. მარჯვნივ. კაი, იმდენი ჩაწვა, რომ 2x არის ძალიან მარტივად ჩვენი რა. საღოლ ძმო, რა ვიცი. კარგი. ძალიან გვებრძვის ესე იგი. ესე იგი ეს ზედმეტად გვებრძვის ეს ხუთი. აბა ეხა ეს რო უიფასები შეიცვალა. დავაი. გადადი. მან რა ხდება? არც არაფერი პროსტა. წადი შენი დედა ცოდე. სამი ცალი გავიხსნათ. ო, ოთროტი კარგია. აი ეს გვერდზე რო არის, ეგ რა არის? ორი. ეგრე რა. შეილაგა. აძლევს წამოიღო. რა გვერდზე თოკა მითხარი? რაღაც ოქროსფერი რაღაც რო იყო. არ ვიცი სად ამბობ. ეს ორი, ორი, ერთი, ეგ არის. ხალხო. პრომოკოდი არის აკებსტარ და არ უნდა დაგავიწყდეთ რა შეტანის დროს, იმიტომ რომ შეიძლება გამაზოთ გათამაშებაში პრიზი. ყველაზე მთავარი მაინც ეგ არის, რომ არ დაგავიწყდეთ.. რომ გათამაშება გვაქვს. ფეიდი, მე მგონი კარგია, კარგი ხარისხის. ნუ ყველაზე ცუდი დაგვიგდო. ხო, რა. ერთიც არა მოსულა მარცხნივ, რა ხდება ტო? რა ჩერდი? მარცხნივ. ჩემი იმენა ესეთი არ ვიცი. რა ხდება? ხო ატყობ რომ უფრო მემარჯვენე არის. ხო, მაგრამ რატოა მემარჯვენე? კიდია, მე მინდა რომ მემარცხენე იყოს. შენი დედავატირე, ბიჭო. კაი, ამას გავაჯმეინოთ. ესე იგი. ო, Star for რაღაცა ეს მომეწონა უცბად, აბა ესე ვქნათ. გადადი. Blue ფოსფორი თემა. მოდი 5x-ზე იყოს და მარცხნივ. ნუ იასნია, კარგი. ჩემი არ ვიცი, ზედიზედ ამდენჯერ. რაღაცა შიგა აქ ეტყობა დღეს. აი აქ რა გვაქვს? ო, ჰოული არის ძალიან კარგი. იქნებ გაისროლოს. ჰოული არც გამოჩენია. ჯესტერს ვხსნი და ჰოული ვაფშე არც გამოჩენილა. სავალ ძმაო, რაო. ოპ, გაჩერდი, გთხოვ, გაჩერდი, გთხოვ. რამდენი? იმედია დააგდო. კლეზე მკიდია. მოდი აქ შენ აბიჭვარო. ძლივს იმენა. ეს ვინა ბიჭო, არ გამომწარა? <laughs> ეს არის ყველაზე ძვირი აინდანა საიტზე? მაშინ მოდი ბიძა შენთან. <laughs> ესე უნდა გადადოთ ხალხო Butterfly Doppler რაღაცა. Black Pearl. ეს არის შავი მარგალიტი. ყველაზე ძვირადღირებული დანა მთელ საიტზე. ასე რომ შეგიძლიათ წარმატებებს გისურვებთ, მე რამდენად მარტივი იქნება ვერ გეტყვით, მაგრამ მე მაინც წარმატებებს გისურვებთ თქვენ. ეს კარგია რო იცოდე თოკო. შენ კი ვერ მიხვდი, მაგრამ ბლოკი? არა ეს. ეს არ მომეწონა. უკვე მემარცხენეობა უკვე დაიწყო. მემარცხენეთა რევოლუციაში გადავიდა. მოდი აბა ერთი butterfly გვიკისრა ბიჭებს. არა. ეს აღარაფრის მკისრებელია რა, ისეთი რაღაც გავისროლოთ. აბა ერთი მემარცხენე. არა, იქამდე ვერ მიხვალ, შენ ეგეთი მემარცხენეც არ ხარ. ისეთი მოგებით ვასრულებთ ხალხო, რომ აი, დასტოინად გავდივართ სტადიონიდან რა. გათამაშებას შეგახედებთ, ესენი გვაქვს გათამაშებაში და წარმატებებს გისურვებთ ყველას გაკოცით.